არის საკმარისი და თვითსავალი ნაწილი უნდა დავიწყოთ. რეალიზმის გადაგება დავაპირებთ. ხოლო იმონაკვეთზე რა მონაკვეთი საკმარისი იქნება ამ ცნობისთვის. ნაწილი ტროტუარი და ნაწილი თვითსავალი. რაღაცა ნაწილი დარჩება ჩვეულებრივ. ამიტომ ეხლა მოვგროვდებით ყველანი და დავიწყებთ ცვლილობას. იმედი გვაქვს, რომ ჩვენი კონსტიტუციის გათვალისწინებული უფლების შეკრების და მანიფესტაციის კანონის გათვალისწინებული უფლების რეალიზების საშუალება გვექნება. შეგიძლიათ გადახედოთ ხალხის რაოდენობას საკმარისი ამისთვის, რომ თვითსავალ ნაწილზე კიდევ ერთხელ გავაგრძელოთ ცვლილობა. გამარჯობა. პარლამენტი და სულ ცოტა ხნის წინ დაიწყო საპროტესტო აქციის მონაწილეებისა. ისინი თავისუფლების მოედნისკენ ჩამოვიდნენ და აგერებენ ქუჩისკენ გააგრძელონ თავისი მსვლელობა. სულ ცოტა ხნის წინ მოისმინა პოლიციასთან, რომ ისინი აპირებენ საპროტესტო მსვლელობით გააგრძელონ გზა და რომ გამოიყენებენ გზის სავალ ნაწილის მხოლოდ გარკვეულ მიმართულებისკენაც გავაანონსეთ. არის დემონსტრანტების და შეკრებები. ფიზიკურად ვერ გავაკეთეთ. არა, დასადებია, ნამდვილად. რაოდენობა. მეგობრებო, ჩვენ ესეთი ცვლილება ჰქონდა ორი დღის წინ და ხალხის რაოდენობა არის საკმარისი, რომ თვითსავალი ნაწილზე ვამბობ. ჰქონდა ცვლილება, ნაწილი წამოვა ტროტუარით, ნაწილი ამ ზოლში. მე გიმართა საქართველოს კონსტიტუციით შეკრების და მანიფესტაციის შესახებ საქართველოს კანონი და გამომდინარე, თუ ხალხის რაოდენობა არის საკმარისი, აქ უფლება გავაგრძელოთ ცვლილობა. როგორც წინაზე მიმოძრავოთ, ჩვენ გქონდა შესაძლებლობა. ტროტუარი არ გვიმოძრავია, იქ ხალხი, იქ რესტორნებია გენაცვალე. გასაგებია, დაჩენის გვემუქრებით, გასაგებია. უბრალოდ მე გიმართავ. საქართველოს კონსტიტუციით შეკრების და მანიფესტაციების საქართველოს კანონის თანახმად შესაძლებლობას ველოდები მეგობრებო, ძალიან გქონთ პროვოკაციებს არაუყვეთ, მშვიდობიანად მიუყვებით პროტესტს და მოუწოდებთ კიდევ ერთხელ, რომ მოგცეთ ჩვენი კონსტიტუციის გათვალისწინებული უფლების განხორციელება. და გაგვიმარტოთ, რატო არ გვაძლევენ ხალხის რაოდენობა და გამომდინარე გზისავალის ნაწილზე სიარულს, ნაწილზე. აი ეს ადამიანები ნაწილზე რატო არ შეიძლება სიარული? დამონაწილეები, რომ ისინი თხოვენ მხოლოდ გზისავალ ნაწილზე, კონკრეტულ მონაკვეთზე. ბატონო სერგი, თუ შეიძლება გითხარით, ნაწილზე რატო არ შეიძლება თუ ხალხის რაოდენობა საკმარისია. ძალიან გზაზე არ ვიყავ. მხოლოდ ნაწილზე ვაპირებთ ცვლილობას, ნაწილზე. ატოს, ხო, ხალხის რაოდენობა არის საკმარისი, მთელ გზაზე არ ვიმოძრავებთ, ვიმოძრავებთ მხოლოდ ნაწილზე ტროტუარზე. წინაზე ესე მოვედით და ესე ვიმოძრავეთ. არანაირი პრობლემა არ ყოფილა გზის მოძრაობა. არ შეგვიფერხებია მოძრაობა. სამართლებრივად გაგვიმარტეთ რატო? რაოდენობა არის აუცილებელი გახედეთ. მეგობრებო, კონსტიტუცია არის ჩვენი სახელმძღვანელო. კონსტიტუცია არის ჩვენი სახელმძღვანელო. და არა ლითიკებები, კონსტიტუციის ხალხის რაოდენობა საკმარისია, რომ ნაწილზე რაოდენობა არ გადავიდეთ შეაძლოა. ნაწილი ვიწავა არის შევსებულია ეს ნაწილი ტროტუარის მეორე ადგილზე. იქაც კონტროლი გამოყვებით და გამოყვებით ეს რა გადავიდა რა შეიძლება რა თქმა უნდა. ანუ ჩაი ცოტა ისე დავაკეთებ ხო? არა, ჩვენ ეხლა აღზავდება საკოლეჯში სულელობის ეს ლოგარი აბსოლუტურად მშვიდობიანი, აბსოლუტურად კანონის ვარდიებში, საქართველოს კონსტიტუციის შეკრების და მანიფესტაციების საქართველოს კანონის დადგენილი წესის რაოდენობა არის ნაწილი მოძრაობის პროპაგანდა, ნაწილი
Fernit რომ ფერმისაო ნაწილზე გაგვატარა კონცენტრაციაზე და კლიენტებს ძის მოძრაობა არ შეფერხდება. ეხლა ეს რა პრინციპი წინაზე შენ რო გქონდა მსვლელობა ანალოგიურად პრობლემა არ შეუქმნებ ისე წამოვედით. ეხლა მიზეზი არ ვიცი, აგერ ბატონი სერგი არ ვიცი რა თანამდებობაზე, იმართალ ბატონ სერგის რომ მოვცენ კონსტიტუციის გათვალისწინებული უფლების განხორციელება. Zebrady ar gadapushe. Zebrady ar gadapushe. Zebrady ar gadapushe khoita gadasasuni. Olga politsiya! Olga politsiya! Olga politsiya! Am režimis mizani ar არის რომ ამათი სულერთია ხალხის რაოდენობა ცოტა ნაკლები ამათი ძირითადი ამოცანა არის რომ საქართველოს მოქალაქეებს კონსტიტუციის გათვალისწინებული უფლების განხორციელება არ ქონდეს. ეს არის მათი ამოცანა. ის მოგონილი ზღაპრები რომ ხალხის რაოდენობის გამო არ გვაკეთებთ არის ზღაპარი. იმიტომ რომ თუ ესე არ არის მაშინ მოგვეცით შესაძლებლობა ხალხის რაოდენობიდან გამომდინარე ავაგდელოთ მცდელობა. კიდევ ერთხელ გეუბნებით საქართველოს კონსტიტუციის შეკრების და მანიფესტაციების შეგახება საქართველოს კანონით. ამას საჯარო მოხელე ემორჩილება კონსტიტუციას და კანონს და არა შემდგომის მითითებას. და უკანონო მითითების შესრულება არის სისხლის სამართლის დანაშაული, ისე რომ იცოდეთ რა. უნივერსიტეტის რექტორი ვარ და სამართლებრივ კარგად ვიცი რა არის. ამას ვასწავლის სტუდენტებს. ამიტომ ეს არის კანონიერი მოთხოვნა და თქვენ ამას აკეთებთ, ეს არის უკანონობა. საქართველოს მოხელეს პოლიციას ებალება დაემორჩილოს კონსტიტუციას და კანონს და არა უფროსის მითითებებს. ზებრადი არ მოგცემთ საშუალებას გადავიდეთ? და ზებრადი გადავახდეთ. გამოდი, მე გამომწევ. ახლა ზებრის გამოყენებით გადადიან მოქალაქეები აბიძის ქუჩისკენ. ვინაიდან პოლიციამ მათ არ მისცა საშუალება გამოყენებინა გზისავალი მონაკვეთი გადაადგილებისთვის. მათ განუმარტეს, რომ არ იყვნენ საკმარისი რაოდენობა იმისათვის, რომ გამოყენებინა ნაწილი და შესაბამისად აქციის მონაწილეობა გააგრძელეს გზა სხვა ქუჩის ან აბიძის მიმართულებით. 80-დან. რა არის? მიბრძალი. რა ვიცი, მკითხე სახელი და გვარი. მოვახდინე შენი იდენტიფიცირება, მიბრძალი. კარგი, იდენტიფიცირებ ყოველდღე ტელევიზორში ვარ. არ გინახი ვარ ჯერ. კარგად მიყურე და მომისმინე. მე რაღაცას ვამბობ ხოლმე საინტერესო. და ბევრს ნუ ლაპარაკობ, ნუ მეუნები. უსურდეულურად ნუ მე ლაპარაკობ. იცემა მიხოშად მომარჯო და არ გაგბაგისინო. ო, დამიჭირე. აღარ ლაპარაკი. არა, მაშინ რა, მე ვსკუ ლაპარაკ, ამდესაც მინდა იმდეს ვილაპარაკე. ლაპარაკს ისი. მე, ანუ გაიარე,
ახლა პოლიციას ჩაკეტილი აქვს ზებრა გადასასვლელი, რომლის მეშვეობითაც აქციის მონაწილეები ტროტუარიდან გადაყვანიან ქუჩის მხარეს. ახლა ის მისცა პოლიციამ საშუალება მსვლელობას გაგრძელებულიყო. როგორც ხედავთ, ძალიან დიდი რაოდენობით პოლიცია არის ადგილზე მობილიზებული. ისეთი შეშინებულია, ეს რეჟიმი რო პროექტა გადასასვლელზე გადასვლაზე შეშინია, ასე რომ გადავიდეთ.
I'm სწრაფობა როგორც ხედავთ მიემართება და ზუსტად იგივე მიმართულებით მიდის პოლიციაც თავისუფლების მოედნიდან საკმაოდ დიდი ნაკადი ანსა ერთი დიდი ჯგუფი დგას ზებრა გამოსასვლელთან კოტე აფხაზის ქუჩაზე მიმდინარეობს ახლა საპროტესტო მსვლელობა, რომელსაც პოლიციის ცოცხალი ჯაჭვი მოჰყვა გვერდით. ახლა შეფერხებული არის კოტე აფხაზის ქუჩაზე გადაადგილება. საქართველოს რუსულ დიქტატურას არ შეეგუება. საქართველოს პუტინის რეჟიმს არ შეეგუება. Putин, Daniel, Daniel. Daniel.
ხალხის რაოდენობით და გამომდინარე ჩვენ კონსტიტუციურ უფლებას ვახორციელებთ. ამიტომ ჩვენ არ მოგვეცათ საქმიანობა რეგულირებული დასრულებით. აქ არჩევანი არ არის, ამიტომ Organ poliția! Organ poliția! Organ poliția! Organ poliția! Bravo, asta am să provați, am să vreau de argoasele, constituții ca să nu global. Sama trebuie, ce trebuie să am manifestații, ce să le candidate la doar trebuie să manifestații, ce să am ganimate la doar gupuleda. Anoni ganimate. Anoni ganimate, anoni, la doar gupuleda asia. Raut rara, raut de ce Asta dați că ce n-ar putea, am studiat să fac rău de Telefonul ce-am era. Bă, mara. Să mi pare pe greu. Aduh, lagă cruen. Anul de argoliu. Șansi laudă bă, șete. Șansi da. Șete. Agar are. Tota, tot arde. Șansi laudă bă, are tota. Ești ce bă cineva. Arame ișite. Dekat samakal dasgobi, arega samakal davsobi. Megobrebo, ასე გვიდეს პროვოცირებაში ამას ხელები ეკავებათ. ამიტომ ვიმოძრავოთ თქვენ. ანუ მაინც გადაკეთეს ხადრა. მეგობრებო, არ აყვეთ პროვოკაციებს. ამათი სურვილია და ხელები ეკავებათ რა. მიუხედავად იმისა, რომ კანონს არ ღვევენ, ჩვენ მაქსიმალურად თავის შევიკავოთ ამათ პროვოცირებას არ წამოვიგვით. Organ poliția! Poliția! Noi protestăm ca o școală cu secundul și aflanații. Am zis doar să ne cobrăm. Adică, la urmă, un canon de ce ai din ori? Noi protestim. Cineva ai la cu secundul și da mergea ceva. Canoiție, drăulă, ღმერთო ესე წაღლებით პოლიცია ისასწრაფოს აქციის მონაწილეებს და მსვლელობის მონაწილეებს, რომ მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ ვიწრო არის ტროტუარის ნაწილი, გადაინაცვლონ ტროტუარზე და მსვლელობისთვის სისხალ ნაწილზე მსვლელობისთვის არ არის საკმარისი რაოდენობა პოლიციის მოქალაქეების უკაცრავად. თუმცა მოქალაქეები მაინც ნაწილობრივ აგრძელებენ მსვლელობას გზის სავალ ნაწილზე, სადაც ტროტუარის დაკავებული აქვს დემონსტრაციის მონაწილეებს.
არა, ესენი რო და აქ გადმო აი ესენი რო
მოგესალმებით მეგობრებო, გარდა იმისა, რომ რეჟიმს ყავს დათხოვებული სინდისის პატიმრები და ყოველდღიურად ზრდის რეპრესიებს, ერთ-ერთი ყველაზე დიდი ღალატი, რასაც ახორციელებს, ეს არის ჩვენი მიწა-წყლის გასხვისება და ამას უკავშირდება ზუსტად ეს იგალ ჰილსის პროექტი, რომლითაც კტანისის ტყეპარკის ძალიან დიდი ტერიტორია ფაქტობრივად გაასხვისეს და გონიოს სანაპირო. ამასთან დაკავშირებით ხვალ 5 საათზე კანცელარიასთან საზოგადოებრივი მაუწყებლის მარშის სახელით მართავთ აქციას და მოგიწოდებთ ყველას, რომ შემოგვიერთდით, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი თემა, რაც ყველა ჩვენთაგანს აწუხებს და რაც ასევე შეიძლება იყოს ის გამაერთიანებელი თემა, ჩვენ მუდმივად საუბრობთ აქციების გაფართოებაზე, სხვა ჯგუფების ადამიანების ჩართულობაზე ამ პროტესტში და ეს არის ის საკითხი, რამაც პრინციპში მთელი საზოგადოება უნდა გააერთიანოს. ამიტომ მოგიწოდებთ ყველას, რომ ხვალ 5 საათზე კანცელარიასთან შემოგვიერთდით და შემდეგ იქიდან უკვე ერთად ჩავალთ პარლამენტთან. დიდი მადლობა. დავიდარი მეგობრებო, ის რუსული რეჟიმი მეგობრებო, მივდივართ პირდაპირ. იმედია არ დაიღალეთ. ბოლომდე! ბოლომდე!
ისა გოტას გამოსვლა მაგრამ მაგას არის დროპი ჩაგიდებ და გადავა მეგობრებო, სიმშვიდე შევინარჩუნოთ. შვიდად მეგობრებო, მოერიდეთ პროვოცირებას. ხელები ეკავება ამას, ხო იცი დაკეშილები არიან და. დაღვეს ტროტუარზე სწორობებს შეძახილებით, აქ ვაბოდებს ჩვენსაც ვეუბნებით და ამავდროულად თვითონაც ასრულებენ მეორე სამუშაოს. საქართველო ოდექი! აჯაფი! საქართველო ოდექი! აჯაფი! საქართველო ოდექი! აჯაფი! საქართველო ოდექი! აჯაფი! ძირს რუსული რეჟიმი! ძირს რუსული რეჟიმი! მერაბ რომ მოიწყინე ეს არ არის მაგრამ ისე ხო ძალიან ბევრი ისა ხო პატარა ტროტუარია და ამდენი ხალხი და იქ როგორ უნდა გაიარო? აქამდე. ვიწრო ტროტუარია და ეხა ზალაზე ხო არ არის? ეს გოსია როცა ვერაფერი ვერ გაიგე. ვიწრო ტროტუარია, ხო ხედავთ? აქამდე თუ მოდიოდა. მეგობრებო,
ვიაროთ არ შევიდეთ კონტაქტში ამ ადამიანებთან ესენი არიან დაგეშინებული ჩვენზე ასე უფრო იკეტება გზა. მეგობრებო, გაესალმებით, გადმოდით, ნუ ეხაუბრებით, შვიდად, ხნარად, შვიდობიანად გავაგზავნოთ პროტესტი. ვიფუძ რაც გვახსენ, ეგმაში მეგობრებო, რომ პროტესტი გამოვხატოთ, ძნელობა იყოს, ამას ვაკეთებთ და ეს ადამიანები გვეხმარებიან თუ დააკვირდებით. მიუხედავად იმისა, რომ მოქალაქეებმა გამოთქვეს სურვილი და პრინციპში საჭიროებაც იმისა, რომ გამოეყენებინათ გზის სავალი ნაწილის კონკრეტული მონაკვეთი მაინც გადაადგილებისთვის, ცხოვობისთვის, პოლიციამ მათ მაინც მოუწოდა, რომ გამოეყენებინათ ეს ტროტუარი, ასე რომ ეტაპობრივად გადმოდიან ახლა დემონსტრანტები. კოტე აბხაზის ქუჩაზე მიმდინარეობს ახლა საპროტესტო მსვლელობა. სავარაუდოდ საბოლოო დანიშნულების წერტილი იქნება პარლამენტის შენობა, ადგილი, სადაც უწყვეტად მიმდინარეობს პროტესტი უკვე 347 დღეა. ასაბიანის ქუჩით, ველობით. მეგობრებო, ჩვენ შევეცდებით იმოძრავოთ, როგორც მოახერხება ხალხი დავეტევით, ისე ვიზამთ რა. სარიიეროს. მერე დაბრუნდებით დადიანით, სავარაუდოდ კანცელარიასთან ან პარლამენტთან ნახოთ.
უბრალოდ გაწყვეტა. ეს უბრალოდ წინასწარ სიგნალის გამატარება. There's the apartment. I'm alive, but I'm dead. David!
მცხოვრობა გრძელდება ქალაქიანის ქუჩაზე. სავარაუდოდ დემონსტრანტები ბრუნდებიან პარლამენტის შენობას, თუმცა ცოტა ხნის წინ მოვისმინეთ, შეიძლება კანცელარია ესენაც გაგრძელდეს პროტესტი. დღეს უცხოელი პროტესტის 347 დღეს პარლამენტიდან ცხოველები გაიძენ მოქალაქეები თავისუფლების მოედნის მიმართულებით, მოგვიანებით სხვადასხვა ქუჩის გავლით გადაწყვიტეს თავიანთი მოთხოვნები გაეჟღერებინათ საპროტესტო მსვლელობას, როგორც წესია, თან ახლდა შეძახილები ამ საპროტესტო ჰიმნად წოდებული პროტესტის სიმღერა, უკრაინის ხარდამჭერი შეძახილები და ასე შემდეგ. პოლიცია კვალდაკვალ მიყვება აქციის მსვლელობის მონაწილეებს. ახლა აქცია უბრუნდება თავის უცხო ლოკაციას და პროტესტი გრძელდება. როგორც შეგახსენებთ, რომ მას შემდეგ რაც ქართულმა ოცნებამ მიიღო ახალი რეპრესიული კანონები და 15 დღემდე ადმინისტრაციული პატიმრობა ემუქრება ყველას, ვინც აქცია მანიფესტაციის დროს გადაკეტავს გზას, როდესაც არასაკმარისი რაოდენობის ადამიანი არის იმ დროს შეკრებილი, ან დაიფარავს სახეს, ან ატარებს აქცია მანიფესტაციაზე რაიმე აკრძალულ ნივთიერებას, ან საგანს ემუქრება 15 დღემდე ადმინისტრაციული პატიმრობა, ხოლო განმეორების შემთხვევაში ეს იქონიებს სისხლისამართლებრივ პასუხისმგებლობას და ესწრებდა თავისუფლების აღკვეთას. 12 ოქტომბერს შევიდა ეს კანონი ძალაში და სწორედ აი ამ კანონით დააკავეს მინიმუმ 100 ადამიანი. შეუფარდეს სხვადასხვა ოდენობით სასჯელი. მიუხედავად ამ კანონისა, მაინც ახერხებდნენ აქციის მონაწილეები ვისავალ ნაწილზე გამოეხატა თავიანთი პროტესტი და გაეგრძელებინათ, ესე რომ ვთქვათ, ვისავალ ნაწილზე თავიანთი მოთხოვნების გაჟღერება. სულ რამდენიმე დღის წინ ძალიან დიდი რაოდენობით პოლიცია გამოჩნდა რუსთაველის გამზირზე, რომლებიც აღარ აძლევდნენ საშუალებას პროევროპული აქციების მონაწილეებს, რომ გადასულიყვნენ გზის სავალ ნაწილზე და სწორედ ამის შემდეგ გადაწყვიტეს რუსთაველის გამზირზე შეკრებილმა მოქალაქეებმა, რომ შეეცვალათ პროტესტის ეს მეთოდი და მიმდებარე ტერიტორიებზე სრულობით აწყობენ საპროტესტო მარშებს და ასე აფსელებენ თავიანთ მოთხოვნებს. იმ ქუჩებზე, სადაც მაგალითად არის კაფე რესტორნები განთავსებული, სადაც ადამიანებს ალბათ ყველაზე ნაკლებად ესმით ამ პროტესტის მონაწილეების ხმა და მათი მოთხოვნები. ზრა ბოლო 2-3 დღის განმავლობაში ხან კანცელარიის შენობის მიმდებარე პარლამენტის მიმდებარე სხვადასხვა ქუჩებზე თავისუფლების მოედნის გარშემო მოქალაქეები დადიან სრულობით და ასე ცდილობენ პროტესტის ხმის გავრცელებას.
ჩვენ ვიქნებითი არ არის. სადღაც გაიჭიტები ბიჭო, წელს უნდა გაიმო. აბა რა. კეთი. მე კიდე გეძები. რატო ნაგვიანი თვალი კეთი. ხალხი მეთქი ვაიმე. არ გეძები, დედაფლები. და ეგრევე ისეთი კრიტიკა რომ მიდარი და გადაიდი. აიგო. ო, ერთიანი რა თქმა უნდა, კამპენი, ხო?
მანქანებიდან უერთდებიან პროტესტს მოქალაქეები სხვადასხვა შეძახილებით, სიგნალებით, სიმღერებით მათ შორის. როგორც ხედავთ, დროებით შეზღუდულია გადაადგილება თავისუფლების მოედანზე, ვინაიდან მოქალაქეები სარგებლობენ ზებრა გადასასვლელით. ოდიში ახლა პარლამენტის მიმართულებით, როგორც გითხარით, ეს არის უწყვეტ პროტესტის 350 დღე, სავარაუდოდ სწორედ პარლამენტთან გაგრძელდება პროევროპული დემონსტრაცია. ბანანი მაქვს მანქანაშია. აბა ყველა მეტროს. ვაი ვაზე. როგორი პაპა. აბა ყველგან პროსმა დასაჟა და 300 კაცი ატარა. ჯაში მასე ჯიდნენ ხოლმე რაღაც დანაშაულს. მიხარავდი და არ გავიქი რა განაცხადა. პროსმა უბრალოდ დასაჟა. ჯიუტო. თქვენ უყურებდით net gazeta-ს live-ს, მადლობა და ნახვამდეთ დროებით აგემშვიდობა.